ახალი შესაძლებლობები ფერმერებისა და სოფლის მეურნეობის პროდუქტების მწარმოებელთათვის, დიალოგი ექსპერტებთან, მეწარმეებთან, ხელისუფლებასთან. რა სტანდარტებია ევროპულ ბაზარზე და როგორ გავხადოთ ქართული პროდუქტი კონკურენტუნარიანი? ვიმსჯელოთ ერთად რადიო ათინათის გადაცემაში ევროპერსპექტივა. ყოველი თვის ბოლო ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. გადაცემა მომზადებულია პროექტის სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივა ფარგლებში. მოგესალმებით რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემა ევროპერსპექტივას, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ რადიო ათინათის Facebook გვერდზე Facebook Live-ით მე გადაცემის წამყვანი სალომე ფაცაცია ვარ. გადაცემა მომზადებულია პროექტის სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო ბიზნესის საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივის ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს ორგანიზაციათა კოალიცია საქართველოს ფერმერთა ასოციაცია, ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა, სამოქალაქო განვითარების სააგენტო, ექსპორტის განვითარების ასოციაცია და რადიო ათინათი. პროექტი დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. რადიო ათინათმა, რომელიც პროექტის ერთ-ერთი პარტნიორია, ევროპერსპექტივის 25 გადაცემა მოამზადა. 2 წლის განმავლობაში ჩვენ სტუმრად გვყავდა ადგილობრივი ფერმერები, სოფლის მეურნეობის ექსპერტები, ასევე დამწყები მეწარმეები და წარმატებული მაგალითები. ვსაუბრობდით სხვადასხვა კულტურაზე, მათ მოვლაზე, ადგილობრივ ბაზარსა და DCFTI-ზე. დღეს კი პროექტის ფარგლებში ბოლო 26 გადაცემა გვაქვს, სადაც შევაჯამებთ პროექტს, რისთვისაც სტუმრად მოვიწვიეთ ISET-ის უფროსი მკვლევარი სალომე გელაშვილი, სატელეფონო ჩართვით კი ჩვენი სტუმარი იქნება ორგანიზაციას საქართველოს ფერმერთა ასოციაციის პროექტის მენეჯერი ქეთი გოგოჭური. ოდნავ მოგვიანებით, მანამდე მივესალმებით ჩვენი გადაცემის პირველ სტუმარს, სტუდიის სტუმარს სალომე გელაშვილს. მადლობა სალომე, რომ ჩამოხვედით და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ISET-ის როლი ამ პროექტში ამ 2 წლის განმავლობაში იყო ძალიან მნიშვნელოვანი. რომ მოგვიყვეთ თქვენს ჩართულობაზე, როგორ დაიწყო ეს ჩართულობა ამ პროექტში და აი მიმდინარეობაზე. დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ჩვენ მართლაც ვიყავით ჩართულები ამ პროექტის განხორციელებაში ძალიან აქტიურად და ჩვენი პირველი ღონისძიება იყო ბიზნესის მხარდამჭერი ორგანიზაციების, ანუ სხვადასხვა ასოციაციების საჭიროებათა კვლევა იმისთვის, რომ გაგვერკვია რა არის მათთვის ყველაზე დიდი გამოწვევა, განვითარების რა ეტაპზე იმყოფებიან, რა სერვისებს თავაზობენ თავის წევრ ორგანიზაციებს. შემდგომში ამ საჭიროებათა კვლევის საფუძველზე ჩვენ ჩავუტარეთ ტრენინგები ბიზნესის მხარდამჭერ ორგანიზაციებს, ასევე ტრენინგებს ესწრებოდნენ არა მხოლოდ ასეთი ასოციაციები, არამედ მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებიც, ფერმერული მეურნეობები და ეს ტრენინგები ეხებოდა როგორც ორგანიზაციული უნარების გაძლიერებას, რაც უკავშირდება მენეჯმენტს, მარკეტინგს, დაგეგმვას, ასევე უკავშირდებოდა სურსათის უბნებლობის სტანდარტებს და განსაკუთრებული ყურადღება იყო გამახვილებული საერთაშორისო სტანდარტები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ევროკავშირთან და ევროკავშირში ექსპორტის თვალსაზრისით და ზოგადად ადგილობრივ ბაზარზე წარმატების მისაღწევადაც. გარდა ამისა, იყო სხვა ღონისძიებებიც, კერძოდ ეს იყო პოლიტიკის დოკუმენტების შემუშავება, რომლებიც სხვადასხვა თემას ეძღვნებოდა. ერთ-ერთი იყო რძის ტექნიკური რეგლამენტის განხორციელების სირთულეები, ასევე ჩვენ წერდით ქართული კენკროვანი კულტურების პოტენციალზე ევროკავშირის ბაზარზე და ასევე ერთ-ერთი პოლიტიკის დოკუმენტი ეხებოდა კერძო სასერტიფიკაციო სისტემებს და ხარისხის ნიშნებს, ადგილობრივებს, არა საერთაშორისოებს, არამედ ადგილობრივებს. და ასევე გვქონდა ცალკე პოლიტიკის დოკუმენტი, რომელიც ეხებოდა აი ამ ასოციაციების ორგანიზაციულ სტრუქტურას და იმას თუ როგორ შეიძლება გაუმჯობესდეს ეს ორგანიზაციული სტრუქტურა. კი ბატონო, სალომე, საინტერესოა, რაც ჩამოთვალეთ ეს ყველაფერი თავიდანვე ვთქვათ დაგეგმილი გქონდათ, თუ აი დროთა განმავლობაში გახდა საჭირო აი ამ ღონისძიებების გატარება და რამე ცვლილებები თუ შევიდა, ვთქვათ აი რაღაცა გქონდათ დაგეგმილი, მაგრამ ჩათვალეთ რომ შემდეგ ასე უფრო სწორი იქნებოდა უკვე საჭიროებიდან გამომდინარე.
ძირითადი აქტივობები იყო წინასწარვე განსაზღვრული და პრინციპში ძირითადად გამოვიდა რომ განვახორციელეთ ის რასაც ვაპირებდით, თუმცა იყო ზოგი ღონისძიება რომელიც დროში ოდნავ გადაიწია, იქიდან გამომდინარე პროექტს ჰქონდა სხვადასხვა კომპონენტები, რომელსაც ახორციელებდნენ სხვადასხვა პარტნიორები და იმ შემთხვევაში, როდესაც ჩავთვალეთ რომ რაღაც ლოგიკური იყო რაღაც კონკრეტული ღონისძიების აქტივობის განხორციელება და მოგვიანებით მსგავსი აქტივობები გადავწიეთ უფრო ესე ვთქვათ, უფრო ბოლო ეტაპზე, პროექტის ბოლო ეტაპზე. მაგრამ ძირითადში ის აქტივობები განხორციელდა, რაც იყო განსაზღვრული პროექტი. კი ბატონო. აი თქვენ ჩამოთვალეთ თქვენი აქტივობები და ღონისძიებები. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავდივართ, როგორც მითხრეს და რეკლამის შემდეგ უკვე ვისაუბროთ კონკრეტულად შედეგებზე. აი 2 წლის განმავლობაში ამდენი აქტივობა, ამდენი ღონისძიება, ტრენინგი და ასე შემდეგ, რა კონკრეტული შედეგები გვაქვს 2 წლის თავზე და აი ასევე ეფექტურობაზე ვისაუბროთ ღონისძიებების. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, თქვენ უსმენთ რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში გადაცემა ევროპერსპექტივას, ასევე უყურებთ რადიო ათინათის Facebook გვერდზე ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, შემაჯამებელი გადაცემის, ესე ვთქვათ, სტუმარია ISET-ის უფროსი მკვლევარი სალომე გელაშვილი და ცოტა ხანში შემოგვიერთდება უკვე სატელეფონო ჩართვით ფერმერთა ასოციაციის პროექტის მენეჯერი ქეთი გოგოჭური. სანამ რეკლამაზე გავიდოდით, ჩვენ სალომეს ვკითხეთ, რა კონკრეტული შედეგები მიიღო პროექტმა 2 წლის თავზე. აი სრულდება პროექტი, ხო, რამდენიმე თვე დარჩა, 2 თვე და უკვე დასრულდება პროექტი. რა შეგიძლიათ თქვათ შედეგებზე? რა თქმა უნდა, შეიძლება ამ ეტაპზე ყველა ის შედეგი, რომელსაც ჩვენ ველოდებით, არ იყოს სრულყოფილად წარმოდგენილი, იმიტომ რომ იგივე მიღებული ცოდნის გამოყენება სჭირდება გარკვეული დრო და უფრო გრძელვადიან პერიოდში ჩვენი აზრით უფრო მეტ შედეგებსაც დავინახავთ, თუმცა პირველი შედეგი, რაც ჩვენ მივიღეთ, იყო ბიზნესის ხარდამჭერი ორგანიზაციების ცნობიერების ამაღლება, იგივე ორგანიზაციული უნარჩვევების თვალსაზრისით იმასთან დაკავშირებით თუ როგორ წარემართათ თავისი ბიზნესი უფრო ეფექტურად და როგორ გაეხადათ თავის ორგანიზაციაში წევრობა სხვადასხვა ბიზნესებისთვის უფრო მიმზიდველი და მეორე იყო სხვადასხვა სურსათის უნებლობის სტანდარტებთან გაცნობა. ამ ტრენინგების განმავლობაში ანუ აი ამ ბიზნეს ასოციაციებს საშუალება ჰქონდათ რომ დატრენინგებულიყვნენ წამყვანი ექსპერტების მიერ და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ ტრენინგების განმავლობაში ძალიან ბევრი საინტერესო საკითხი გავიარეთ და ძალიან პრაქტიკული საკითხები იყო განხილული, რომელიც უშუალოდ უკავშირდებოდა იმას თუ რა უნდა ეწეროს დაუშვათ ეტიკეტზე, როგორი უნდა იყოს ეტიკეტი და ასე შემდეგ, რა ტიპის დოკუმენტაცია უნდა ჰქონდეს მცირე ან საშუალო ბიზნესის წარმომადგენელს, როდესაც ის ახორციელებს თავისი პროდუქტის ექსპორტს, ან დაუშვათ რა ტიპის სტანდარტები უნდა დააკმაყოფილოს საწარმომ იმისთვის, რომ იქ წარმოებული პროდუქტი ჩაითვალოს უვნებლად. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ პოლიტიკის დოკუმენტებთან მიმართებაში, ანუ ამ პოლიტიკის დოკუმენტების წარდგენა შედეგების წარდგენა საზოგადოებისთვის მოხდა შეხვედრებზე, რომელსაც ესწრებოდნენ როგორც ბიზნესის წარმომადგენლები, ასევე საჯარო სექტორის წარმომადგენლები და არასამთავრობო ორგანიზაციები. და ასეთ შეხვედრებზეც ასოციაციის წარმომადგენლებს კიდევ ერთხელ მიეცათ იმის საშუალება, რომ დაეფიქსირებინათ თავისი მოსაზრება. მაგალითად, და ასევე დისკუსიაში შესულიყვნენ იგივე სამინისტროს წარმომადგენლებთან, სურსათის უნებლობის სააგენტოს წარმომადგენლებთან და ასე შემდეგ. მაგალითად, რძის ტექნიკური რეგლამენტის აღსრულებაზე, როცა ვსაუბრობდით, იქ გაესვა ხაზი იმას, რომ სახელმწიფოს მხრიდან ამ ეტაპზე კონტროლი საკმაოდ სუსტია, არარეგისტრირებული რძის საწარმოებისა, ამას აქვს თავისი მიზეზები, ასევე ვისაუბრეთ იმაზე, რა შეიძლება იყოს წახალისების მექანიზმები იმ საწარმოებისთვის, რომლებიც არიან რეგისტრირებული და კანონის დაცვით აწარმოებენ თავის პროდუქტს. ანუ ჩვენი აზრით, ასეთი ტიპის აქტივობებმა კიდევ ერთხელ საშუალება მისცეს აი ამ ასოციაციებს, რომ თავისი წევრების აზრი დაეფიქსირებინათ და უფრო დაეახლოვებინათ უფრო დავაახლოვეთ ეს ორი მოთამაშე, ესე ვთქვათ, მცირე და საშუალო საწარმოები და მთავრობის წარმომადგენლები. კი ბატონო. ხაზზე გველოდება ქეთი გოგოჭურის ფერმერთა ასოციაციის პროექტის მენეჯერი. მოგესალმებით, ქეთი. მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. გამარჯობა, სალომე.
ქეთი, მე მინდა გკითხოთ პროექტში ჩართულ ორგანიზაციებზე და მათ მიერ განხორციელებულ აქტივობებზე. Აი, 2 წლის განმავლობაში რა კონკრეტულ აქტივობებზე შეგიძლიათ რომ ვისაუბროთ და მათ ეფექტურობაზე. Აი, რომელ მათგანზე, ვთქვათ, გაამახვილებდით ყურადღებას ეფექტურობის თვალსაზრისით და აი კონკრეტული შედეგი რომ გითხრათ. როგორც მოგეხსენებათ, აღნიშნული პროექტი სურსათისა და სოფლის დარგში მცირე საწარმოების ხარდამჭერი ინიციატივა ხორციელდება კონსორციუმის მიერ, რომლის ხელმძღვანელი ორგანიზაცია არის საქართველოს ფერმერთა ასოციაცია და ასევე კონსორციუმის წევრები არიან ISET-ის კვლევითი ინსტიტუტი, სამოქალაქო განვითარების სააგენტო, ექსპორტის განვითარების ასოციაცია და ასოციაცია ათინათი. აღნიშნული ორგანიზაციების შერჩევა, ასე ვთქვათ, პროექტის განმახორციელებად გადაწყდა მათი გამოცდილებიდან გამომდინარე. კერძოდ, საქართველოს ფერმერთა ასოციაციას, როგორც იცით, ყავსოთ ხეთასამდე წევრი ფერმერი მთელი საქართველოს მასშტაბით, ასევე გარდა ამისა აერთიანებს სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებს და დარგობრივ ასოციაციებს. შესაბამისად, მას აქვს დაფარვა და წვდომა როგორც ფერმერებთან, მეწარმეებთან, ასევე ასოციაციებთან. გარდა ამისა, ISET-ის კვლევითი ინსტიტუტი მოგეხსენებათ, რომ არა მარტო სოფლის მეურნეობაში, არამედ სხვა მიმართულებითაც უკვე რამდენიმე წელი აქტიურად მუშაობს კვლევითი მიმართულებით და მისი გამოცდილების და მისი მკვლევარების ჩართულობა ამ პროექტში, ასე ვთქვათ, იყო მიზანშეტანილი. სამოქალაქო განვითარების სააგენტოს და ასოციაცია ათინათს რაც შეეხება, ისინი წარმოადგენენ რეგიონულ ორგანიზაციებს და იმისთვის, რომ მომხდარიყო უფრო მეტად რეგიონების ჩართვა და კომუნიკაცია როგორც მეწარმეებთან, ასევე ასოციაციებთან, ამ კუთხით გადაწყდა მათი, ასე ვთქვათ, კონსორციუმში გათვალისწინება. ექსპორტის განვითარების ასოციაცია, როგორც ვიცით, მუშაობს ექსპორტის საკითხებზე და რადგან ჩვენი პროექტის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი მიმართულება და ფოკუსი იყო DCFTA-ზე, ევროკავშირთან გაფორმებული სავაჭრო შეთანხმების, ასე ვთქვათ, მოთხოვნებზე, რეგულაციებზე და იმ დებულებებზე, რასაც ითვალისწინებს მეწარმეებისთვის. ამ კუთხით ჩვენ მიზანშეტანილად მივიჩნიეთ ექსპორტის განვითარების ასოციაციის ჩართვა, რადგან მომხდარიყო მხარდაჭერა DCFTA-თან დაკავშირებულ საკითხებზე, როგორც პირველ რიგში ბიზნესის მხარდამჭერი ორგანიზაციებისთვის, ასოციაციებისთვის და შემდგომ უკვე მეწარმეებისა და ფერმერებისთვის. შესაბამისად, აღნიშნული ორგანიზაციები მუშაობდნენ აი ამ კონკრეტული თავისი პროფილიდან გამომდინარე და პროექტის შედეგებზე რომ ვისაუბროთ, ხომ? მაგალითად, მოხდა საბოლოო ჯამში 14 ბიზნესის მხარდამჭერი ორგანიზაციის დაფინანსება, ის იყო მცირე გრანტები 5,000 ევრომდე და ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ 14 ასეთი ორგანიზაცია იქნა მხარდაჭერილი, მათ მიეცეთ საშუალება, რომ განეხორციელებინათ პროექტი როგორც თავისი ორგანიზაციის გაძლიერების მიზნით, ასევე ფერმერების და მეწარმეების დასახმარებლად მიმართული აქტივობები, ასე ვთქვათ, დაეფინანსებინათ. რა თქმა უნდა, აქცენტი კეთდებოდა ისევ DCFTA-ზე, ვაჭრობაზე, ბაზარზე ხელმისაწვდომობაზე და ასე შემდეგ. გარდა საგრანტო კონკურსისა, ჩვენ მქონდა ასევე სხვადასხვა აქტივობები, მაგალითად ადვოკატირების და კომუნიკაციის კამპანია, რომელსაც პასუხისმგებლობას უწევდა, ასე ვთქვათ, სამოქალაქო განვითარების სააგენტოსი და ამ აღნიშნულ კომპონენტში 15 ორგანიზაციის, მათ შორის ასოციაციის მხარდაჭერა მოხდა. ამ 15-დან 6 არის ვთქვათ ის ორგანიზაცია, რომელმაც გრანტიც მიიღო ჩვენიდან და 9 არის დამატებით სხვა ორგანიზაცია, რომელმაც ვთქვათ საგრანტო კონკურსში ვერ მიიღო ჩვენგან მხარდაჭერა, მაგრამ მიეცეთ საშუალება, რომ კომუნიკაციისა და ადვოკატირების აქტივობები განეხორციელებინა. აღნიშნულ კომპონენტში მათ, ასე რომ ვთქვათ, ჩაატარეს შეხვედრები როგორც რეგიონულ, ასევე ეროვნულ დონეზე, დაპატიჟეს მეწარმეების, მთავრობის წარმომადგენლებით, თავისი პარტნიორი ბიზნესები, ორგანიზაციები და ასე შემდეგ, იმისთვის, რომ გაეუმჯობესებინათ კომუნიკაცია დაინტერესებულ მხარეებთან და მოეხდინათ მათი საინტერესო საკითხების ადვოკატირება. ეს იყო რაც მინდა რომ ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ კი ბატონო, ქეთი, იცით რა გვაინტერესებს? აი, როდესაც პროექტს იწყებდით, თქვენ ახლა რაც ჩამოთვალეთ, თქვათ, აი ეს მოლოდინები იყო მაშინ, აი რა ზელოდით და აი როგორი შედეგი დადგა, შეგიძლიათ რა გითხრათ?
პროექტის დასაწყისში, როდესაც უკვე ჩვენ ასე ვთქვათ, პროექტის ბენეფიციარები შერჩევა დავიწყეთ და გვინდა დაარსებული სიტუაციის შესწავლა, ამისთვის გავაკეთეთ ISET-ის კვლევით ინსტიტუტის დახმარებით ბიზნესის ხარდამჭერი ორგანიზაციების საჭიროება და კვლევა, სადაც გამოვკითხეთ 47 ბიზნეს ხარდამჭერი ორგანიზაცია, მათ შორის სექტორული ასოციაციებით და ასევე 114 მცირე და საშუალო მეწარმე. აღნიშნული კვლევის შედეგებიდან თუ ვიმსჯელებთ, მაშინ არსებული სიტუაცია, ასე ვთქვათ, არ იყო დამაიმედებელი, იმიტომ რომ ბიზნესის ხარდამჭერი ორგანიზაციების, ასე ვთქვათ, მდგომარეობა იყო არამდგრადი, ისინი ძირითადად დამოკიდებული არიან დონორების მიერ დაფინანსებულ პროექტებზე. და შესაბამისად ამ დოკუმენტის შედეგების საფუძველზე ჩვენ გავსაზღვრეთ შემდგომი პროექტის აქტივობები და გავითვალისწინეთ სხვა აქტივობების დროს. შესაბამისად პროექტის მიმდინარეობის პროცესში, როგორც პროგრამის საგრანტო კომპონენტი და ადვოკატირების და კომუნიკაციის კამპანიის საშუალებით ჩვენ არსებულ ასე ვთქვათ ბიზნეს ხარდამჭერ ორგანიზაციებს, რომლებიც საჭიროებდნენ უფრო მეტად ჩვენს დახმარებას, მათ საშუალება მიეცათ, რომ თავისი ორგანიზაცია გაეძლიერებინათ. მაგალითად, შეექმნათ ვებგვერდი, გაეზარდათ წევრების ბაზა, შეემუშავებინათ სასწავლო მასალები, მათ შორის ვიდეოები და აღნიშნა საინფორმაციო სასწავლო ხასიათის, რომლებიც მაგალითად ნუშის წარმოებელთა და კაკლის წარმოებელთა ასოციაციამ შექმნა საკმაოდ საინტერესო ვიდეოები, რომელსაც ავრცელებს სოციალური ქსელის მეშვეობით და საინტერესო სხვა მეწარმეებისთვის ამ ვიდეოებით თქვათ ინფორმაციის მიღება. ასევე არის მეფუტკრე ფერმერთა ასოციაციის მიერ შემუშავებული ვიდეოები, თქვათ თაფლზე და არა მარტო თაფლზე, ფუტკრის სხვა პროდუქტებზეც. თუ უფრო მეტმა ადამიანმა და მეტმა მეწარმემ გაიგოს, რას გულისხმობს აღნიშნული ასოციაციების საქმიანობა. ამით მის თქმა მინდა რომ ანუ ჩვენი პროექტი 2 წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად ამასწინ წამოიწია მათი როგორც საქმიანობის არეალი, ასევე ცნობადობა და ასე ვთქვათ, ნდობაც მოიპოვეს მათ მეწარმეებს და ფერმერებში, იმიტომ რომ ვინც არის წევრობად დაფუძნებული, მათ შეძლეს რომ გაეზარდათ წევრების ბაზა და დღეს უფრო მეტი წევრი ყავთ ასოციაციაში, ვიდრე ეს მანამდე იყო. კი ბატონო, ქეთი, ბოლოს გეგმებთან დაკავშირებით გკითხავთ, 2 თვეში მთავრდება პროექტი, 2 თვის განმავლობაში რა არის დაგეგმილი, ასე რომ გითხრათ და აი სამომავლო გეგმებზე პროექტის ფარგლებში რა თქმა უნდა. თავიდან პროექტი, ასე ვთქვათ, მაისის ბოლოს უნდა დასრულებულიყო, თუმცა არსებული მიმდინარე აქტივობებმა გვიჩვენა, რომ თქვათ საჭირო იყო კიდევ დამატებითი აქტივობების გათვალისწინება ჩვენს პროექტში. მინდა ხაზი გაუსვა, სწორედ რომელშიც არის ISET-ის კვლევით ინსტიტუტი ჩართული, ერთი აქტივობა გახლავთ არსებული თქვათ სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ განხორციელებული პროექტების შეფასება, რომელიც რელევანტურია და კავშირშია ბიზნესის ხარდამჭერ ორგანიზაციებთან, ასოციაციებთან და ფერმერებთან. სწორედ დარჩენილი პერიოდი მიემართება ამ აქტივობის განხორციელებას, მოხდება აქტიური თანამშრომლობა სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის სამინისტროსთან, რათა გამოკვეთოთ ასეთი პროექტი, რომელიც საერთოდ საინტერესოა ჩვენი ბენეფიციარებისთვის და მოვახდინოთ ამ პროექტის შეფასება. მეორე აქტივობა, რასაც გეგმავთ დარჩენილ პერიოდში, ეს არის BSO-ების პლატფორმის, ონლაინ პლატფორმის შექმნა, რომელიც დაკავშირებული იქნება და ინტეგრირებული იქნება ფერმერთა ასოციაციის ვებგვერდთან, ვუზრუნველყოთ მისი მდგრადობა და შემდგომში მართვა განახლება. აღნიშნულ აქტივობაზე ამჟამად მიმდინარეობს მუშაობა ტექნიკოსებთან, რომ მოხდეს ასე ვთქვათ არსებული BSO-ების დაკავშირება ჩვენ ფერმერთა ასოციაციის ვებგვერდთან. ზოგიერთმა ბიზნეს ხარჯემ ორგანიზაციამ შეძლო, რომ თავისი ვებგვერდი შეექმნა და აქტიურად მუშაობს. მაგრამ არიან ისეთი ასოციაციები, თქვათ, რომელსაც თავისი საკუთარი საინფორმაციო რესურსი ნაკლებად გააჩნიათ, ვებგვერდი არ აქვს და შესაბამისად აღნიშნული პლატფორმა დაეხმარება მათ, რომ წარმოაჩინონ როგორც თავისი ასოციაცია და თავისი აქტივობები და ასევე დაუკავშირდნენ, თქვათ, ფერმერებს, მეწარმეებს, სახელმწიფოს და დონორ ორგანიზაციებს, მათაც შეიძლება ამ პლატფორმის საშუალებით მოძებნონ ამა თუ იმ დარგში, რომელიც ასოციაცია მუშაობს და შესაბამისად დაუკავშირდნენ მათ.
ეს არის ორი ძირითადი აქტივობა, რაც მომდევნო დარჩენილ პერიოდში განხორციელდება და კიდევ გვაქვს მიმდინარე, ასე ვთქვათ, კერძო და საჯარო ტიპის დიალოგის ორი შეხვედრა ჩასატარებელი მომდევნო თვეებში. ანუ ჩვენ უკვე ჩავატარეთ ორი მსგავსი ტიპის შეხვედრა. ერთი იყო ზის რეგლამენტზე და მეორე უკვე ასოციაციების, ასე ვთქვათ, საომარი პერსპექტივებზე სოფლის მეურნეობის დარგში. მესამე იქნება სავარაუდოდ ხარისხის ნიშნებზე, ანუ რა სტანდარტებია ამ კუთხით ქვეყანაში და რა იგეგმება, მაგალითად ფერმერთა ასოციაცია გეგმავს ადგილობრივი სტანდარტის შემოხებას პირველადი წარმოებისთვის. ამ საკითხს შეხება და ბოლო კერძო და საჯარო დიალოგის თემა ჯერჯერობით მოლაპარაკების პროცესშია და ამაზე შევჭედებით. კი ბატონო, ქეთი და ბოლოს კიდევ ერთხელ და უკვე ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ პროექტი, ანუ თქვენ ახსენეთ მცირე გრანტები, ახსენეთ ვებგვერდები და ასე შემდეგ. აი, რამდენიმე სიტყვით რომ გვითხრათ, რა შედეგი დადგა, რატომ იყო მნიშვნელოვანი ფერმერებისთვის, მეწარმეებისთვის, DCFTA-ის კუთხით ამ მიმართულებით, აი რატომ იყო მნიშვნელოვანი და რა შედეგი დადგა აი ამ პროექტის განხორციელებით? როგორც მოგეხსენებათ, DCFTA გულისხმობს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ვალდებულებებს, რომელთაც აკმაყოფილება თანდათან უკვე ეტაპობრივად მოუწევს როგორც ფერმერს, ისე მეწარმეებს და საშუალო მეწარმეებს. შესაბამისად, ამ მოთხოვნების შესახებ ინფორმაციის გავრცელება და თითოეულ ფერმერამდე მიტანა საკმაოდ რთულია და შესაბამისად პროექტის მიზანიც იყო გაგვიძლიერებინა ბიზნესის მხარდამჭერი ორგანიზაციები, ასოციაციები, რომლებიც უშუალოდ რეგიონებში მუშაობენ ფერმერებთან და მეწარმეებთან. ვფიქრობ, რომ აღნიშნული პროექტის შედეგები საკმაოდ იმედის მომცემია. აღნიშნული ჩვენი ბენეფიციარები არიან უკვე, ასე ვთქვათ, შემდგარი ორგანიზაციები, რომლებსაც შეუძლიათ, რომ თავისი საკუთარი სერვისები შეიმუშაონ და შემდეგ შეთავაზონ ფერმერებს. ჩვენი აი ამ აღნიშნული აქტივობების ფარგლებში, როგორც იყო საგრანტო კონკურსი და შემდეგ კომუნიკაციის და ადვოკატირების კამპანია, მათ შეძლეს, რომ რეგიონებში რაც შეიძლება მეტ ფერმერს და მეწარმეს შეხვედრებდნენ, მიეწოდებინათ ჩვენი პროექტის ფარგლებში შემუშავებული ინფორმაცია და რეკომენდაციები და ამავე დროს ის სიახლეები, რაც DCFTA-ის კუთხით ასე ვთქვათ, დღესდღეობით მიმდინარეობს და რა ვალდებულებებსაც ითვალისწინებს აღნიშნული შეთანხმება. ასე რომ ვფიქრობ, რომ პროექტმა წვლილი შეიტანა, როგორც DCFTA-ის საკითხებზე ინფორმირებაში, ასევე იმ კონკრეტული მოთხოვნების შესახებ უფრო მეტი ინიციატივა ფერმერებმა და მეწარმეებმა რეგიონებში, ვიდრე აქამდე იწვევდნენ. და ერთად დავამატებ, რომ ჩვენ ბიზნეს მხარდამჭერ ორგანიზაციებს ანუ შევთავაზეთ ტრენინგი DCFTA-ის ექსპორტის საკითხებში და მათი ცოდნა და ცნობიერება ამ კუთხით დღესდღეობით უფრო გაზრდილია და ისინი უფრო მეტ და სწორ ინფორმაციას მიაღწევენ რეგიონებში ფერმერებს და მეწარმეებს. ძალიან დიდი მადლობა, ქეთი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. წარმატებები მინდა ვუსურვო პროექტს, წარმატებები თქვენს ორგანიზაციას. ქეთი გოგოჭური, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის პროექტის მენეჯერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დავბრუნდით სტუდიის სტუმართან, სალომე გელაშვილთან. სალომე, ქეთი მისაუბრა ყველა ჩართული ორგანიზაციის ეფექტურ, ვთქვათ, აქტივობებზე, ღონისძიებებზე. თქვენც ისაუბრეთ რეკლამამდე ამ ღონისძიებებზე, თუმცა თქვენი დაკვირვებით, რომელი იყო ყველაზე ეფექტური, რომელი აქტივობა, რომელიც ISET-მა, ვთქვათ, განახორციელა? ეს რთულია რომ გამოვყოთ, თუმცა ჩვენი აზრით მნიშვნელოვანი იყო აი ეს კვლევა, რომელიც უკავშირდებოდა სხვადასხვა პოლიტიკის დოკუმენტების შემუშავებას, იმიტომ რომ ამ კვლევის დროს ჩვენ ჩართულები ყავდა როგორც ბიზნესის მხარდამჭერი ორგანიზაციები, ასევე მთავრობის წარმომადგენლები და სხვა ანუ სამოქალაქო საზოგადოების სხვა წარმომადგენლებიც და ჩვენი აზრით ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ რგოლის გაძლიერება, რაც არის სამოქალაქო საზოგადოება და მათ შორის ბიზნესის მხარდამჭერი ორგანიზაციები, არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ როგორც დაუშვათ, მთავრობას არ შეუძლია თითოეულ ბიზნესთან და მცირე და საშუალო მეწარმესთან ესე უშუალოდ ურთიერთობა, ასევე მეწარმეებისთვისაც რთულია სათითაოდ ესე მთავრობასთან ურთიერთობა და ეს რგოლი, რომელსაც წარმოადგენს ეს ბიზნეს მხარდამჭერი
მხარდამჭერი ორგანიზაციები სწორედ აი ეს ფუნქცია აკისრიათ, რომ ის რაც აწუხებთ მათ წევრებს მიიტანონ მთავრობამდე და ასევე გააცნონ ის სიახლეები, რეგულაციები იქნება ეს თუ სტანდარტები თავის წევრებს. და ასევე რა თქმა უნდა ლობირება და ადვოკატირება გაუწიონ იმ საკითხებს, რასაც წევრები თვლიან მნიშვნელოვნად, იმისთვის რომ თითოეული სექტორი შესაბამისად განვითარდეს. კი ბატონო, აი ამ პროექტის ფარგლებში, აი რა გამოიკვეთა, რა საჭიროებები გამოიკვეთა მეწარმეებისთვის, ფერმერებისთვის და აი რა ამ კუთხით ალბათ ძალიან ბევრი სიახლე იყო, ხომ? რა მოუტანა ამ პროექტმა, რა საჭიროებები იყო და რა მოუტანა ამ პროექტმა მეწარმეებს? საჭიროებები ძირითადად უკავშირდებოდა ცნობიერების ამაღლებას, იმასთან დაკავშირებით თუ კონკრეტულად რა ტიპის სტანდარტები, ანუ შეიძლება ზოგადი ინფორმაცია იმის შესახებ თუ რა ტიპის სტანდარტები, რა საერთაშორისო სტანდარტების უსაცილებლობაში არსებობს, ამის შესახებ ინფორმაციას ფლობდეს მეტნაკლებად შედარებით მსხვილი ბიზნესები, თუმცა უმეტესობისთვის დეტალურად ეს არ იყო ცნობილი, ანუ უშუალოდ პრაქტიკულად რა ნაბიჯები უნდა გაიაროს, რომ ესა თუ ის სერტიფიკატი მიიღოს, რა მოთხოვნები აქვს დაუშვათ სხვადასხვა ქვეყანას დოკუმენტაციის მხრივ იქნება თუ რაღაცა სხვა კუთხით. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ამ თვალსაზრისით ნამდვილად სასარგებლო იყო მათთვის ეს ტრენინგები. და ასევე როგორც ქეთი აღნიშნა, ჩვენ ვგეგმავთ გადამამუშავებელი საწარმოების დაფინანსების პროექტის შეფასებას და თქვენ ბევრჯერ ახსენეთ ეფექტიანობა და სწორედაც რომ ვაპირებთ, რომ ეს ხარცარგებლიანობის ანალიზი გავაკეთოთ და რეკომენდაციები შევიმუშაოთ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება ეს სახელმწიფო პროგრამა დაიხვეწოს, რომ უფრო ეფექტური გახდეს, ანუ როგორ უნდა დაუშვათ დაიხვეწოს შერჩევის პროცესი, რა ტიპის ორგანიზაციებზე შეიძლება იყოს მორგებული ეს დაფინანსების პროექტი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ გადამუშავების რგოლი თითქმის ყველა ღირებულებათა ჯაჭვში სუსტად არის განვითარებული. ანუ ჩვენ არ გვაქვს გადამამუშავებელი საწარმო და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ტიპის პროექტები მაქსიმალურად ეფექტურად წარიმართოს. კი ბატონო, სალომე, მინდა გკითხოთ, თქვენ ISET-ს, როდესაც ჩაერთეთ ამ პროექტში და გახდით, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი მონაწილე ამ პროექტის, რა მოლოდინი გქონდათ აი 2 წლის წინ და აი ამ შედეგით, ვთქვათ, თუ ხართ კმაყოფილი, რაც დადგა? ჩვენ ნამდვილად ვართ კმაყოფილი იმ შედეგით, რაც დადგა, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს, ისევე როგორც დაწმუნებულია ფერმერთა ასოციაციისთვის და ყველა პარტნიორისთვის, რომელიც ჩართული იყო ამ პროექტში, რომ გაგვეძლიერებინა ეს ბიზნესის მხარდამჭერი ორგანიზაციები და ის რომ დღეს მათ აქვთ იმის საშუალება, რომ ჩაატარონ ეს კამპანიები, ქონდეთ თავისი ვებგვერდი, იყვნენ პორტალზე, ქონდეთ პორტალზე წვდომა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ხელს შეუწყობს მათ გაძლიერებას და უფრო კომერციულს გახდის ასეთი ტიპის ორგანიზაციებს. შეამცირებს მათ დამოკიდებულებას დონორებზე, იმედია და მომავალში გახდის მათ უფრო მდგრადს. და რაც თავარია DCFTA-ის მიმართულებით, ევროკავშირზე გასვლის მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი. თუმცა აქვე მინდა აღნიშნო, რომ DCFTA რა თქმა უნდა ძალიან დიდი შესაძლებლობაა, მაგრამ ამავდროულად გამოწვევაც არის და იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში არის იმპორტის ჩანაცვლების ძალიან დიდი პოტენციალი. რა თქმა უნდა, ამ კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ბიზნეს მხარდამჭერი ორგანიზაციები განვითარდნენ, განავითარონ თავისი წევრები, გაზარდონ წარმოება და შეძლონ ჩანაცვლება როგორც იმპორტული პროდუქციის, ასევე შემდგომ უკვე ევროკავშირის ბაზარზე. და გქონდეთ მეტი შესაძლებლობა. ბოლო კითხვას დაგისმოთ, სალომე, 2 თვე დარჩა ხო პროექტის და თქვენ კომპონენტში არის გარკვეული აქტივობები განსახორციელებელი, აი ამაზე რა უკითხეთ, რა კონკრეტულ აქტივობებზეა საუბარი და აი ამ კონკრეტული აქტივობებისგან უკვე რა შედეგს ელით? ჩვენი რამდენიმე აქტივობა არის დარჩენილი. პირველი უკავშირდება ამ პოლიტიკის დოკუმენტების შემუშავებას. ერთი არის ხარისხის ნიშნებზე და სასერტიფიკაციო სისტემებზე, ადგილობრივ ხარისხის ნიშნებზე და სასერტიფიკაციო სისტემებზე, მათ საჭიროებაზე, მათ განსხვავებებზე. აი მაგალითად, თუ ჩვენ გვაქვს Global Gap-ი, რომელიც არის საერთაშორისო სტანდარტი სურსათმწუნებლობის პირველადი მწარმოებლისთვის, ასევე არსებობს ქართული ანალოგი, მაგალითად, GeoGap-ი, რომელიც შეიმუშავა ფერმერთა ასოციაციამ. აი
ჩვენ ვუყურებთ იმას, თუ რატომ გახდა საჭირო ასეთი ადგილობრივი, რატომ შეიძლება იყოს დაუშვათ საჭირო ადგილობრივი სასერტიფიკაციო სისტემები და ხარისხის ნიშნები, რა არის მათი უპირატესობა, ან შეიძლება რა არის მათი ნაკლოვანება. ანუ ეს არის პირველი პოლიტიკის დოკუმენტის თემა. მეორე პოლიტიკის დოკუმენტის თემა ჯერჯერობით არ არის შეთანხმებული, როგორც ქეთი აღნიშნა. კიდევ ერთი აქტივობა, რომელიც დარჩენილია, უკავშირდება სწორედ ამ გადამამუშავებელი საწარმოების თანადაფინანსების პროექტის შეფასებას, ამ პროექტს ახორციელებს და სწორედ ამ პროექტის ეფექტიანობას დავაკვირდებით ჩვენ, ანუ რა თანხები დაიხარჯა და რა სარგებელი მივიღეთ ამის შედეგად და ასევე პორტალის ესე ვთქვათ განვითარება არის კიდევ ერთი აქტივობა, რომელიც ასევე პროგრესია. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სალომე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და საინტერესო აქტივობებისთვის, რომელიც ამ 2 წლის განმავლობაში განახორციელეთ. ISET-ის უფროსი მკვლევარი სალომე გელაშვილი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, ასევე სატელეფონო ჩართვით ჩვენ სტუმრად გვყავდა ფერმერთა ასოციაციის პროექტის მენეჯერი ქეთი გოგოჭური. გადაცემა ევროპერსპექტივას უსმენდით და უყურებდით რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში, რომელიც მომზადებულია პროექტის რუსეთისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო ბიზნესის საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივის ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს ორგანიზაციათა კოალიცია, საქართველოს ფერმერთა ასოციაცია, ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა, სამოქალაქო განვითარების სააგენტო, ექსპორტის განვითარების ასოციაცია და რადიო ათინათი. პროექტი დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. ეს პროექტის ფარგლებში მომზადებული ბოლო 26 გადაცემა იყო ევროპერსპექტივის. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. ახალი შესაძლებლობები ფერმერებისა და სოფლის მეურნეობის პროდუქტების მწარმოებელთათვის. დიალოგი ექსპერტებთან, მეწარმეებთან, ხელისუფლებასთან. რა სტანდარტებია ევროპულ ბაზარზე და როგორ გავხადოთ ქართული პროდუქტი კონკურენტუნარიანი. ვიმსჯელოთ ერთად რადიო ათინათის გადაცემაში ევროპერსპექტივა. ყოველი თვის ბოლო ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. გადაცემა მომზადებულია პროექტის სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივა ფარგლებში.